არის რეგიონის შესახებ უცხოობთ დღეს უკრაინასთან დაკავშირებით კორონავირუსთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ გარკვეული ინფორმაცია კავშირებით აი რას ყვებიან რას ამბობენ რეგიონში როგორია მდგომარეობა და რამდენად არის საჭირო ის მონაცემები რასაც დე ფაქტო რეჟიმი აღწევს ვირუსის შემთხვევების შესახებ უნდა გითხრათ, რომ ნაწილობრივი რეალობა არასად სავრცელებენ ინფორმაციას, განსაკუთრებით ციფრი. საერთოდ უნდა ითქვას, რომ მიუხედავად ჩვენი ესე ვთქვათ, ჩვენი შეშფოთებისა იმის თავაზე, რომ აფხაზეთში და ცხინვალში იქნებოდა უმართავი პროცესები, ესე არ მოხდა. ეს უნდა ითქვას ობიექტურობისთვის. რაოდენობას გულისხმობ პირველ რიგში. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მომავალში არ შეიძლება მოხდეს. მაგრამ თუ ყველაფერი არის შეფარდებით. ის რაც ხდება ჩრდილოეთ კავკასიაში, განსაკუთრებით მიმდებარე რესპუბლიკებში, აი აფხაზეთის და განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის, ის სურათი არ განმეორდა. ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაა ჩრდილოოსეთში, ყარაჩაევო-ჩერქეზეთში, კატასტროფა არის დაღესტანში და ასეთი ვითარება არ არის აქ. თუმცა მაინც არ არის დაბალი ციფრი. როცა ჩვენ ლაპარაკობთ მაგალითად 30 დაინფიცირებულზე სამხრეთ ოსეთში, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, ეს იმას არ ნიშნავს, ეს 100-ია. იმიტომ რომ ტესტების რაოდენობა არ არის ჩატარებული, მაგრამ ამასაც თავი გავარნებოთ, უბრალოდ სტაციონარს არ მიმართა ადამიანებმა ამ დაავადებით. თან უნდა ითქვას, რომ ასე ვთქვათ, მოსახლეობის რაოდენობა ახლა სამხრეთ ოსეთში, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში არ არის ბევრი. Ну, სხვადასხვა მონაცემებით 25000, 30000 არ უნდა აღემატებოდეს. Ну, აქედან გამომდინარე ეს ციფრიც საკმაოდ სოლიდურად გამოიყურება, რა. რაც შეეხება სამედიცინო ინფრასტრუქტურას, ну, ის როგორც არის ყო ნორმალურ მდგომარეობაში, ისე არ არის ნორმალურ მდგომარეობაში. მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუ პროცენტულ მაჩვენებლით ავიღებ რთული მდგომარეობაა, მაგრამ არა ისეთი, როგორც არის ჩრდილო ოსეთში, მაგალითად. განპირობებული ეს იმით, რომ საქართველოს მხრიდან, ესე იგი, დანარჩენი საქართველოს მხრიდან იყო მაინც იზოლაციაში იყვნენ გარკვეულწილად და ძალიან დროულად ჩაკეტა აფხაზებისგან განსხვავებით საზღვარი ბიბილების ხელისუფლება რუსეთთან. კი, ექიმების პროტესტი იყო. ისეთ რაშია საქმე, ექიმების მდგომარეობის პროტესტი ისევ ისეთია. ოღონდ გარკვეული, ასე ვთქვათ, სამის მიიღეს აღჭურვილობა სინამდვილეში, მაგრამ უნდა ითქვას, რომ აი ამ 30-მდე დაინფიცირებულიდან ერთი ოფიციალურად უკვე არის სამედიცინო პერსონალის წარმომადგენელი. ეს 30 დაინფიცირებულში ერთი სამედიცინო პერსონალის წარმომადგენელი უკვე ციფრია. ხო და მათ არა აქვთ ინფექციური სამომწყობო საერთოდ, აქ ინფექციური სამომწყობოდ გადააკეთეს ერთი ბლოკი და ნუ აი ძალიან უჭირთ ამ თვალსაზრისით, მაგრამ ახლა ნუ არ იმჩნევა, როგორც ხდება ხოლმე ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიმჩნევა, მაშინ უნდა აგინონ რუსეთის ხელისუფლებასთან, ნუ ეს არ არის რელევანტური. მაგრამ რასაკვირველია, ყურადღების გადატანა იმაზე, რომ კორონავირუსი არ არის ერთადერთი ინფექციური დაავადება, რომელიც ახლა არის რეგიონში, ამაზე სულ არის გაუთხოვებელი ლაპარაკი, რომ არის საქართველოდან დღე-დღეზე, თუ არა ყოველ შემთხვევაში უკვე ამ დღესაც არის ინფექციური ესეთი დაავადებების გავრცელების მცდელობა, რომელიც სხვადასხვა წერით გადადის და ამის თავობაზე ახლაც გუშინაც გაკეთდა განცხადება, რომ აი საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიიდან რამოდენიმე ვერტფრენმა გადაიფრინა, რომელიც სავარაუდოდ ამ წელებს აცელებს და დაფრინავენ ესეთი უპილოტო საფრენი აპარატები, რომლებიც ალბათ ამ წელებს აცელებენ. ხო, სიტყვა ალბათ ჯერჯერობით მოეხმარება და ხოლო უკვე იტყვიან, რომ არა, ალბათ კიდე ზუსტად ეს ხდება. ამის გარდა კიდევ ამ ბოლო დღეებში მათ ჰქონდათ გარკვეული რაღაც აქტივობები, ხო, ცხინვალის რეგიონში სიტუაციის დაძაბვისკენ მიმართული. გახდება ოკუპირებულ რეგიონში და ეს დეფაქტო რეჟიმი რატომ აკეთებს ამას ახლა ამ პანდემიის პირობებში, რატომ ცდილობს, რომ რაღაცნაირად ეს დაძაბვა იქ საერთაშორისო დამკვირვებლებზე აკეთებს განცხადებებს და ასე შემდეგ, რომ
როგორ არის ცით საქმე, რომ ერთი წამით მერთმან უკნას, მაგრამ რომ ჩავდგეთ ოფიცი თვევანდელი ცხინვალის დეფაქტო ხელისუფლების ადგილას, ჩვენ გამოსავალი უნდა ვიპოვოთ, როგორ გადაურჩეთ სიტუაციას, ხო? სიტუაცია მხოლოდ პანდემიაში არ არის. პოსტპანდემიურ პრობლემაში არის პროცესში. დეფაქტო ცხინვალის ხელისუფლება მთლიანად არის დამოკიდებული ინექციებზე რუსეთიდან. რუსეთს დღეს არც ინექციების თავი აქვს და არც მანდამაზის დახმარების თავი აქვს. ეს ერთი. ესე იგი, ეკონომიკური თვალსაზრისით მდგომარეობა გართულდება. გარდა ამისა, მე როგორც ამ პატარა ხელოვნური წარმონაქმნის ლიდერმა რაღაცნაირად ხომ მივაქცევინა თავი მსოფლიოსაც და მოსკოვსაც ჩემი მდგომარეობისადმი. ამიტომ უნდა შევწყსა ასეთი ასე ვთქვათ ვერსიები, რომ არიქა ვიღუპები დღეს ხვალ საქართველოს პანდემიის ფონზე დაიწყებს სამხედრო ოპერაციას შემწინააღმდეგ. ეს არის ერთი ვერსია. მეორე ვერსია არის ის, რომ იცოდეთ, ეს ამას უნდა შევეგუოთ. ეს არის მოცემულობა. როდესაც იძაბება ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის, მუდმივად ხდება რუსეთის მხრიდან ამერიკის შეერთებულ შტატების მხარდამჭერებზე და მეგობარ პარტნიორ ქვეყნებზე შეტევა. ყველაზე სუსტი რგოლი აქ უკრაინასთან ერთად არის საქართველო. ამიტომ საქართველოზე ხორციელდება სხვადასხვა ტიპის აგრესია. ლუგარის ლაბორატორიის თემა ერთ-ერთია აი ამ სიტუაციაში და სხვა არის ბორდერიზაცია და კიდე რომელი ერთი შემოგითვალოთ. მუდმივი შეტევა, მუდმივი ზეწოლა საქართველოზე, სადაც ვიწროა იქ გასწყდეს პრინციპით მოქმედებენ რუსები და ვიწრო საქართველოში ეს სამწუხაროდ. ბატონო, პასუხი კითხოთ აი ინფორმაციის შესახებ, რაც ბატონი გამოსაუბრდა. ქიმიდან ჩამოსული ჯგუფი აფხაზეთში, გასარკვევ ქიმიურ ბიოლოგიური საქმიანობის შესახებ, რა ხდება მას თავის საქმე და რამდენად შეიძლება რომ ხდება სოციალურ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა ამ თემას შევეხები და ძალიან მნიშვნელოვანი თემაა რომ კითხვას რომელიც ისმება ჩვენ სამეზობლოში პასუხი ვერ გაეცა. რატომ მოახერხა საქართველოს უკეთესად რეაგირება? სოციალურ ობიექტურად რო გითხრათ, მხოლოდ პრევენციული ღონისძიებები რომელიც ჩაატარა საქართველოს და რომელიც სადაც ესე იგი და ქართველი ექიმების სწორმა მოქმედებამ მათი ლოგიკით ვერ უნდა გადაეწყვიტა ეს პრობლემა. და ამაში ობიექტურად გარკვეული, ესე ვთქვათ, სიმართლე შეიძლება იყოს. საქართველოს ხელისუფლება ხშირად ლაბორატორიებს იმის თაობაზე, რომ ლუგარის ლაბორატორია უარყოფნოდა და უარესად იქნებოდა საქმე. ესე იგი, ლუგარის ლაბორატორიაში ხდება ისეთი რამ, რამაც განაპირობა საქართველოსში პანდემიის დაბალი ინტენსივობა, ხო? აქედან გამომდინარე, რა ხდება? ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ ანალოგიური ლაბორატორია არის მეზობელ სომხეთშიც, მაგრამ იცით რა მდგომარეობაში. ყირგიზეთშია, სხვაგანაც არის. მოკლედ ყველგან არის პრობლემები, აი საქართველოსში არ არის. ანუ აქედან გამომდინარე, უცდებათ კითხვა, რომ რაღაცა სხვა რამე ხდება ამ ლუგარის ლაბორატორიაში და იმის შედეგია ის, რომ პანდემიის ხარისხი დაბალია. აი ეს გორბძანეთ აფხაზეთში შემოსული ზეგი ქიმიური ჯარების ამ თავერთერთი მნიშვნელოვანი ამოცანა აი ამ მიზეზის ახსნა დადგენა და არა აფხაზეთში კორონავირუსის პრევენცია. ანუ სხვანაირად რო ვთქვა, ეს არის სადაზვერო საქმიანობის ძალზე უფრო ორიენტირებული ჯგუფი, ვიდრე ასე ვთქვა სხვა საქმეზე, მაგრამ ეს სადაზვერო საქმიანობას არის სპეციფიური, დაკავშირებულია კონკრეტულ თემასთან. იგივე ჯგუფი, ოღონდ სხვა შინაარსი, სხვა ფორმის, უფრო სწორად უკაცრავად მუშაობს ხელშიაც, რომელიც ამ საკითხს საუბრობს. ამიტომ არის რუსები თავგადაგებული რომ ითხოვენ გინათვარა შეგვიშვით ამ ლუგარის ლაბორატორიაში. მართალია მას პოლიტიკური სარჩულიც აქვს იმ თვალსაზრისით რომ მარტო ჩვენ შეგვიშვითო რომ უნდათ ესე ვთქვათ სპეციალისტების შესაბამისი სპეციალისტები შეავსონ დელეგაცია და სამხედრო სპეციალისტების გამოჩენას იქ არ მიიღებს ამ ჩვენი მარჩვენი მხარე და არც იქ მომუშავე სხვა მხარეს წარმომადგენელი სამედიცინო პერსონალი. ამიტომ, ნუ ესეთი სპეკულაციური თემებია გაუწეულა. ეხლა ჩვენთან, ჩვენი საზოგადოება ვერ ხედავს. პრაქტიკულად მიდის აი ამ გამოწვევებთან დაკავშირებული ამ
ეპიდემიოლოგიურ, ქიმიურ გამოწვევებთან დაკავშირებული ბრძოლა, ესეთი კულუარული ბრძოლა საქართველოს ტერიტორიაზე სადაზვერო აქტიური საქმიანობა იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოგროვდეს მხარეების მხრიდან.